Mercedes-i AMG GLE 53, სულ ახალი 2026-იანი, ორი ცალი დაგვემატეთ. ნახეთ რა მაგარი რამე არის. უმაღლეს კომპლექტაციაზე, ყველა ასისტენტებით, შავი, შავზე. შეხედეთ, კარბონის ელემენტებით, ბურმეისტერი, პრემიუმ მუსიკა, გათბობა, გაგრილება, მასაჟები, ჰედ-აპი, პანორამა, შავი ჭერი. შეხედეთ რა თქმა უნდა AMG-ს საჭით, ყველა იუნიტებზე. ძალიან მაგარი ავტომობილია, ძალიან მაგარი. ფასიც, რა თქმა უნდა, შესაბამისი ექნება. უკანა კლიმატი, კარის დამჭიმებზე, რა თქმა უნდა და ასე შემდეგ. აი ეგ არის AMG. მობრძანდით მეგობრებო, დიდება საქართველოს.